გასულების ფაზაშია შესული ბათუმის შემოვლითი გზის მაგისტრალური გზის პროექტი. მიუხედავად მრავალი გამოწვევისა, რომელიც სუს გრუნტებს, სხვადასხვა საკითხებს უკავშირდებოდა, 2020 წლის შემდგომ რეალურად მიღწეულია ის პროგრესი, რომ ხუთი გვირაბიდან ფაქტიურად სამი გვირაბი არის დასრულებული, გაჭრილი არის და ორ მათგანში მოსახვაც კი დასრულებული არის უკვე. რაც შეეხება ხიდებს, 18 ხიდიდან რეალურად 11 ხიდი არის დასრულებული, 7 ხიდზე მიმდინარეობს სამუშაოები და გვაქვს ყველანაირი საფუძველი, რომ წლევანდელი წელი, ასე ვთქვათ, იყოს გარდამტეხი და უკვე დამასრულებელი ამ პროექტისათვის. რა თქმა უნდა, გამოწვევები გრუნტებთან მიმართებაში, ეს გეოლოგიური გამოწვევები არსებობს, თუმცა პარალელურ რეჟიმში არსებობს შესაბამისი გადაწყვეტები და აქედან გამომდინარე ბათუმის შემოვლითი გზის 13 კილომეტრიანი მონაკვეთი იქნება უმნიშვნელოვანესი მიღწევა, რომელიც აღმოსავლეთ-დასავლეთ ერევანში ასევე ძალიან დიდ როლს ითამაშებს და ძალიან მნიშვნელოვანია არამხოლოდ მაგისტრალური და სატრანზიტო თვალსაზრისით, არამედ ქალაქ ბათუმის განტვირთვის და მეტი ახალი შესაძლებლობის მიცემის კუთხითაც. ბათუმის შემოვლითი გზის პროექტი აქტიურად ხორციელდება და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დათმულ დროში შევძლოთ ამ პროექტის დასრულება. კიდევ ერთხელ მინდა მიმადლობა გადაუხადო ინფრასტრუქტურის სამინისტროს, ასევე კონტრაქტორ კომპანიას და ეს მართლა ახალ შესაძლებლობებს შესძენს როგორც ბათუმს, ასევე მთლიან რეგიონს, ამიტომ ყველანი ველოდებით ამ პროექტის დასრულებას. ბათუმის შემოვლითი გზის მშენებლობა აქტიურ ფაზაში არის, აღნიშნული გზის მნიშვნელობა არის ქალაქისთვის უდიდესი, იმიტომ რომ გამომდინარე იქიდან, რომ საერთაშორისო სატრანზიტო მიმოსვლა, ასევე ძალიან დიდი ნაწილი, რომელიც თურქეთის საბაჟოს მიმართულებით და ქსენაკის მიმართულებით ორივე მხარეს მიემართება, არის ქალაქისთვის ძალიან დამტვირთველი. აღნიშნული გზის ექსპლუატაციაში შესვლით ქალაქ ბათუმში სატრანსპორტო სქემები ძალიან გამარტივდება, ბუნებრივია ველოდებით, რომ მიმდინარე წლის ბოლომდე სრულად დასრულდება აღნიშნული გზის მონაკვეთი.